ავტომობილებიდან მავნე გამონაბოლქვის შემცირების მიზნით 1 იანვრიდან ახალი რეგულაციები დაწესდება. სტანდარტის გამკაცრება, გამონაბოლქვში ნახშირჟანგის შემცველობის ნორმების კოეფიციენტის განსაზღვრას გულისხმობს. კერძოდ ბენზინისძრავიანი ავტომობილის პერიოდული ტექნიკური ინსპექტირებისას გამონაბოლქვში CO-ს დასაშვების ზედა ზღვარი შემცირდება და ძრავის უქმსულაზე 0.55% გახდება. საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარის ეკალალიაშვილის განცხადებით, საკანონმდებლო ცვლილება პრობლემებს არ გამოიწვევს, ვინაიდან ტექნიკურად გამართული ავტომობილი ყველა მძღოლის ინტერესებში უნდა შედიოდეს. მძღოლებს, რომლებსაც ამდრომდე დაკმაყოფილებული ჰქონდათ თავიანთი ტრანსპორტი, ნაკმაყოფილებდან გამონაბოლქვის ნორმას, რომელიც დაწესებული იყო, არ გაუჭირდებათ შემდეგ ეტაპზე გადასვლა. ჩვენ უნდა ვიფიქროთ როგორც მძღოლებზე, ასევე ინსპექტირების ცენტრების ნაწილზეც, იმიტომ რომ ეს კერძო სექტორია, მისი გადატვირთვა შეიძლება იყოს მაგალითად იმის გამო, რომ მძღოლი ორჯერ მიდის ერთ და იგივე საქმეზე, მაშინ როდესაც შეეძლო ერთ მისვლაში ეს გაეკეთები და შეიძლება სხვისთვის ეს იყოს დამატებითი ადგილის დაკავება. ამიტომ ეს 20 ლარიანი მეორეჯერ მისვლა ტექ ინსპექტირების ნაწილში, ვფიქრობთ, რომ კარგი ქმედებების და კარგი ქცევის სტიმულირებას შეუწყობს ხალხს და მეორეს მხრივ კერძო სექტორიც არ იქნება წაგებულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ყოველი მომსახურება ღირს რაღაც ღირებულება, მინიმალური ღირებულება და ასეთ შემთხვევაში არ უნდა დაზარალდეს არც კერძო სექტორი.